არ მაინტერესებს სხვები რას ამბობენ. თუ შენ ამ ხუთ რაღაცას აკეთებ, შენ ჯანსაღი ცხოვრების გზაზე ხარ. პირველი, კვირაში მინიმუმ სამჯერ ან მაქსიმუმ ექვსჯერ ვარჯიშობ. ხან კვირაში სამჯერ ივარჯიშებ, ხან კვირაში ექვსჯერ. არ აქვს მნიშვნელობა. მთავარია ცდილობ როგორმე დრო გამონახო ვარჯიშისთვის. მეორე, ყოველდღიურად რაც შეიძლება მეტს დადიხარ. ზოგჯერ 5000 ნაბიჯს გაივლი, ზოგჯერ 8000 ნაბიჯს, ზოგჯერ კი 12,000 ნაბიჯსაც კი. ამას არ აქვს მნიშვნელობა. შენი ცხოვრებისეული სიტუაციის გათვალისწინებით, ეცადე იყო რაც შეიძლება აქტიური. მესამე, ეცადე რაც შეიძლება მეტ კვებაში შეიტანო ცილა და ბოსტნეული. შეიძლება ყველა კვებაზე ვერ მიიღო, ბევრიც არ იყოს, მაგრამ შეგნებულად ეცადე შეიტანო ისინი რაციონში. მეოთხე, მინიმუმამდე ამცირებ შაქრიან, სახამებლიან და შემწვარ საკვებს. და ბოლო, მეხუთე, უპირატესობას ანიჭებ ძილს. შეიძლება ყოველ ღამით იდეალურად არ გძინავს 7 საათ ნახევარი, მაგრამ ცდილობ რაც შეიძლება ადრე, რაც შეიძლება კარგად და რაც შეიძლება დიდხანს დაიძინო. მეტი მსგავსი ვიდეოსთვის გამოიწერე ჩემი ინსტაგრამი.